გამარჯობა ბატონო ვასო. 13, 13, 11, 11. ხელფასები მალე იქნება? ხელფასები მაინტერესებს ბატონო. ნუ მიშლი ბიჭო, ნუ მიშლი, შენთვის ხო ვიტყვი ამას? რატომ მიშლი? დამთვალე, ეგრე ხელახლა მაქვს გადაწყვეტილი, კაცო. არა, უბრალოდ ხელფასები იქნება, მაგრამ დამაცვლებინე, შე კაი ადამიანი, აღარ შემიძლია უკვე. კარგით, ანუ ხელფასები იქნება მალე, კარგით. იქნება, გადი, იქნება, მაცალ. ნუ ღას შემოღვალთ ხო უნდა მექნება. კარგით, კარგით ბატონო ვასო. ისაც ნერვები არ მყოფნის, საიდე ხელახლა უნდა დავ უშენი. 10. ბატონო ვასო, დაველოდო ხელფასე? არა, ანუ დაველოდო თუ წავიდე. მაგ მაინტერესებს, ეხანაც უბრალოდ მომერი და ვერ გითხარ. წადი ბიჭო, ადამიანი არა ხარ, დამათვლებიე, კაცი არა ხარ. შენთვის ხო ვიტყვი. ანუ წავიდე თუ დაველოდო და იქნება. დაელოდე. დაელოდე და იქნება. კარგით, ეგ მაინტერესებდა. ვა, ბიჭო. სად ვიყავი ახლა გაჩერებული? რა გინდოდა ბიჭო რა, ადამიანები არ ხართ ბიჭო. 1 15 15 75 35 80. 1 2 3 4 5 6 შეხედე ხა კი არ გაჩერდება, რამდენი ხანი უნდა რეკოს? 75 1 2 75. ხო. ხო. სად ვიქნები? ხელფასებია დღეს და ვითვლი 55 ანუ ორ პურს ნუ მეუნები, მირევ, შეშობელძაღლო ორი პური. ხელახლა უნდა დავიწვე ხა და თუ რა გინდა ადამიანი არა ხარ. დამანებე თავი ხელფასებია. და არ მიყვარს ეგ ბადრიჯანი, არ ვჭამ საერთოდ, არ მინდა ბადრიჯანი, ნუ დამირეკავ, არ მოვდივარ დღეს სახლში. ვა! სად ვიყავი ახლა ჩემ ხო ვეღარ დამათვლევი ეს. რომელი 200, 21, 356, 357, 358, 50. ბატონო ვასო, გისმენით და 358 კი არა, 398. შენ ბიჭო დამანებებ თავს თუ არ დამანებ, ვინ ახარ საერთოდ? გადი ბიჭო დამანებე თავი, ადამიანი არა ხარ? ხელფასი ხო გინდა მაცალე ცოტა ხანი. ვა! გულო არაფერი არ მკითხე გავგიჟდები. ფულს ითვლით ღაბო ან კრედიტს? რომ მეკითხები. 1500 1600 1700 1800. ვიცი რო 1800 არის. 1700 მერე 1800. ბოდიშით, არ ვიცი კაცო. არ ვიცი კაცო. ბოდიშით. ვა, ვინ ახარ თქვენ დამაწყდა ნერვები აღარ შემიძლია ბიჭო, რა მინდოდა ბუღალტერიაში, რა მინდოდა საერთოდ. ხელახლა უნდა დავთვალო ეხლა ჩემ. სად ვიყავი ეხლა გაიხსენებ. ათო, კიდე რეკავ შეხედე ხა შენ. რა გინდა, სად ვარ და ხან არის ხუნძულად ვერ კოქტეილო, შეჭემის გადაგროვი, სად ვიქნები? დიახ ბატონ დირექტორო. დიახ. კი, ხელფასები იქნება ყველაფერი წესრიგშია. დიახ. დიახ, რას უნდა? კი ბატონო ვაჟა, დიახ. დიახ, თვლი რა თქმა უნდა, კი. მორჩები და შემოვალ ეხლავე. დიახ. კიდე ამირია. ვახ, ჩემი. გამარჯობა ბატონო ვასო. აბა რა ხდებაო ხელფასებზე? რა გინდა ბიჭო? რატო დამღალეთ? რა გინდა? ვითვლი ხო ხედავ? არა ბიჭებმა ხელფასებიაო და ხო და ბიჭებმა რო ხელფასებიო, ხო უნდა დავთვალო. ხო უნდა დავთვალო და აგე დავთვლი და ხო ჩაგაბარებთ. დავთვლი და ჩაგაბარებთ. ხო არა, უბრალოდ ძალიან მეჩქარება ხო ხვდები. ასაგებია რომ მეჩქარება, დავთვლი და მიბძანდი. დავთვლი. კი ბატონო, დავთვლი. კი ბატონო. აი. 212 9 10 11 12 ბატონო ვასო, შაურმას ვიძახებთ 15 ლარიანს. 15 ლარიანი გამირიე. 15 ლარიანი უძიწაკო ხახვის გარეშე ნაკლები მაიონეზით. ვა! ლავაში. ლავაში! სად ვიყავი ახლა ხელახლა უნდა დავ. არა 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 ადამიანები არა ხართ ხო შობელძაღლებო ვინ ახართ საიდან მოხვედი საერთოდ. 12, 12, 12, 300, 400, 500. ესეც ასე. ისა ბატონო ვასო მე არ წავედი დაგელოდე. იმის თქმა მინდა რომ უბრალოდ ერთი წუთი 32. დაგელოდეთ რა და არა არა 12 12 12 ისა მე არ იმაზე გეუბნები და დაგელოდეთ ანუ ენა რა ენა კაცი ენა 15 15 55 ანუ იქნება ხელფასები და მე დაგელოდოთ? 55 56 57 58 59 ეგ რა უნდა გითხრათ იცი ბატონო ვასო? 12 რატო წვალობთ? რატო წვალობ? არ წვალობ. შემიძლია კალკულატორი შემოგიტანოთ ეხა და იმის ანგარის და იმას კალკულატორით რო დაითვალოთ არ ჯობია. კალკულატორი ეშმაკის მოგონილია მოაშორე. უცებ ჩვენ ბიჭებიც გელოდებით იქ. ბიჭო გაჩედი ეშმაკის მოგონილია კალკულატორი ჩოთქი არის ეს არის მამაპაპი. აი ეხა უყურეთ რა ჩატ-ჯიპიტი შეგვიძლია ჩაუგდო ეხა სურათი უცებ დაგითვლით რა. რა სისულელე ეს ამერე რა ჩატ. გეუბნებთ ახლა მაგალითად ამ ამაში რამდენია დამდასტა? ამაში არის 100 ცალი არის. ხო და რამდენი გამოდის ანუ? რამდენი გამოდის ა 2000. 2000 ერთი წა მაჩვენეთ. მოიცა კაცო ამაზე მაცად ერთი წა მაცადეთ ბატონო ვასო. აჰა, ასე გადაუღე თუ გინდა. რას მეუბნები ხა რომ მეტყვის ეგ ზუსტად რამდენია? 2000. გეუბნებით, ჩატ-ჯიპიტს მივწეროთ რა ბატონო. რას მეუბნები ხა რომ ამან დათო. გადი მოაშორი, აგერან მაგათ უმუშევარი უნდა რომ დამტოვოს. გაეთრდი ეგეც ვაგერან ამერები დავი. არა, მალე იქნებოდა. ჩატ-ჯიპიტი კი არა ის მოაშორე თავარი არის ჩოტკი. ხო არ დაგავიწყდეთ ის რამდენი იყო? არის. 2587 იყო, მე მგონი. 2400. თუ 2487. მაცადე, ნუმირევ, ძალიან ხო ნუმირევ. 2487-ზე შემოვედი მე ასე მახსოვს. ნუმირევ, ხო, გადი. გადი ცოტა ხანი გადი. კიდე ხელახლა უნდა დავთვალო. ოში. ამიწყეს ამა ჩატ-ჯიპიტი და კალკულატორი მომიტანე კიდე და იტირი. შაურმა მოვიდა თქვენი, მაგრამ შეეშალათ და ნაკლები მაიონეზით. რატო სულ რატო ეშლებათ? მაგათ და მე სულ რატო მიშლით დღეს ადამიანები არა ხართ ბიჭო. დამათვლებიე, კაცი არა ხარ, დამათვლებიე. დავთვლი და მერე შემოდი. კი ბატონო, 337-ზე იყო. 337 კი ბატონო, მიბძანდი. თუ 38-ზე არ კი ბატონო, მიბძანდი. ვა. აღარ შემიძლია უგედო. რა გინდათ? ეხა თავიდან უნდა დამაწყებიოთ კიდე. ხო ვეღარ ხელფასი არ გინდათ, ნუ გინდათ თქვენ შობეძაღლებო, რა გავაკეთო? ფუ. 11 12 12 12 ეს გადავდოთ. ეს არის სამეურნეოსი. 1 2 3 4 5 ეს კოსტას ფულია, 12 12. გამარჯობა ბატონო. რა გინდა შენ შობეძაღლო, რატო მიშლი? ბატონო ვაჟა. ბოდიში იმას ვიხელი. ხო არ შეგიშ. არა, ხელი არ შემიშა, უბრალოდ ვითვლიდი და მაგიტომ იმას ხელი. ეს ხელფასები იქ. არა, დიახ. დათვალე უკვე? აი ვითვლი ხა 373,000 იყო აქ და უნდა გადამეთვალა. სხვადასხვა სამეურნეოს მიების დავთვალე უკვე. ხო, ყველას დავთვალოთ რა დღეს, იმიტომ რომ ხელფასები უნდა დავარიგოთ. კაი, მოდი მაშინ მე ხელს აღარ შეგიშლი და მიდი დათვალე, გავიგე. კაი, ვასილ მიხედე დღეს. კაი, კაი, თვალე. კარგად იყავი. შენი დედა. აა ესენი ვინ არიან? ეს შობელძაღლები, რა გინდათ ბიჭო, რა გინდათ? ვასილ, რამე ხო არ მომაძახ. არა, არაფერი, ისე მას ვქენი. ხელფასები იქნება, ბიჭები დამელოდონ მე. ხო, დღეს იქნება რა, გელოდები. კი, ხო, ყველასო გადავცეთ. კაი, ვასილ. უი შენი. 15 15 15. აჰა. ესეც შოთას ხელფასი. 15 15 ასე. აჰა. 373,011 373,012 373013, 373014 გავედი გონი ბოლოში. ბატონო ვასო, შაურმა შეუკვეთეთ. გაიგეთ ეგ შაურმა ბიჭო. რატომ ისინი არ ვარ? ვაიმე შემიდეთ ამას რა დათვლის? ამას რა დათვლის? გააკეთა ამ შენიც უყველა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.